Upleba daun solabi mosa martlis pasuris gelobisa kitris da khenebas gegmave. Qela am sakmeshi chartuli piri, romelis vins monatsileobda am samartsqino sakmeshi mimachnia ro pasuxi unda agos qela mtitoeuma matkani. Polisielebis sakhshi bishla gamokitva dashineba telefonit darekva amgvari formit ro itsira shen bichebis qavs da mikhedeb. Zetsola Miami minoshulis tanagundelebze ratom dabrunda samsakhursi tsentridan tsasuli randomimi adamiani. Samostebis eronuli tsentris shenoba savse iqo samarkhovetsavi organoebis zaromadgilebis iqo konstitutsiuri samtkhoveba iqo ushishroeba. Shesadzlebilia es sheitsavdes sismis samarkhovets kodeksit katolisnebul danashavlis nishnebs. Gaxteba tu ara Blexisati bazris monopolisti. Satelevizio sirtsheshi akhali operatori shemodis. Khepshebis bazas metskhriarkhi gvekhmareba aketebs. Amaze didi madloba. Şezgudulii şezadlobobis mkone 15 წლის მოზარდი 15 დღიანი პატიმრობის შემდეგ უკვე სახლშია. Მისი მკურნალობის ვალდებულება კი სახელმწიფო მითავა. Ხალხი საზოგადოება ძალიან გულმოდგინედ მიუდგა ამ საკითხს და ყველას კითხვებს უსმებდნენ და მე მგონი უპასუხეს და დიდი მადლობა ყველას. Patronis გათავისუფლებამდე რამდენიმე საათით ადრე მისი დაკავება უფლებადამცველებისა და ახალგაზრდების ნაწილმა იუსტიციის სამინისტროსთან გააპროტესტა. Ამ პირობიდან რამდენიმე წუთში აქციის მონაწილეებსა და ჟურნალისტებს მოზარდის გათავისუფლების გადაწყვეტილების შესახებ ოჯახის წევრებმა ტელეფონით შეატყობინეს. Ზუსტად 5 წუთში ბავშვი ძედამ დარეკარო, ამ წუთში დამერეკესო. Აღარანაირი თავდებობა აღარ არის საჭირო, ნუ რავი ნუ მოვაო, ნუ ციხეს და მოვლენო, ნუ სასამართლოშიო, ნუ ოჯახშიო. Ჩვენთვის მოვიყვანთ და ყველაფერი კარგად იქნება, ყოფთ მაგრამ მოიყოთ. Ეს აი არის ბოლო გაფართხალება. Arasul Khlonis გათავისუფლების შესახებ განცხადება იუსტიციის სამინისტრომაც გააკეთა. Სამინისტროს ინფორმაციით მოზარდი გუდანის საპატიმროში დროებით მხოლოდ საზოგადოების უსაფრთხოების ინტერესების გამო მოათავსეს. Პროკურატურამ მიმართა სასამართლოს შეფერდებული აღკვეთის ღონისძიების თავდებობით შეცვლის თაობაზე. Სამინისტროს განცხადების პარალელურად საქალაქო სასამართლოში დახურული სხდომა მიმდინარეობდა. 15 წლის მოზარდი ოჯახის წევრების თავდებობით დარბაზიდან გაათავისუფლეს. Არ შეიძლება უბრალოდ ესე იქცეოდეს სასამართლო, როგორც ეხა აქესელი იქცეოდნენ, თუმცა ეხა უკვე მთავარი არის ის, რომ მადლობა ღმერთს, გავათავისუფლეთ ეს ბავშვი. Მედიამ დღეს პირველად ნახა ბრალდებული სახაზინო ადვოკატი, რომელიც მთელი დღის განმავლობაში ოჯახის წევრების ზარს არ პასუხობდა. Არა, უბრალოდ დარეკეს იმ პერიოდში, როდესაც პროცესზე ვიყავდა. შემდგომ დამიკავშირდა მამამისი და ვესაუბრ. სამი დღის განმავლობაში ისე მათხოვნით დაინიშნა. Arasul Khlovani 17 მაისს ნიკორას მაღაზიაში ერთი ბოთლი ლუდის ხურდობისთვის დააკავეს. Სასამართლომ მას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა მიუსაჯა. Უფლებადამცველები ამბობენ, რომ მოზარდის საქმე უკვე სხვა მიმართულებით გაგრძელდება. Დაჩი საგურია ამ დღეებში მოსამართლისა და ადვოკატის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვს. Დღეს 1 ივნისია, ბავშვთა დაცვის დღისთვის ჩვენ სპეციალური რეპორტაჟები მოამზადეთ და მათ გადაცემის მეორე ნაწილში შემოგთავაზებთ. Გამოცდების ეროვნული ცენტრის თანამშრომლები უფლებადამცველ ორგანიზაციების მიმართავენ ადგილიაქ ზეწოლას და დაშინების მცდელობას. ცენტრის ყოფილ თანამშრომლებს უცნობი პირები უკავშირდებიან და კატეგორიული ტონით ითხოვენ სამსახურში მათ დარჩენას წინააღმდეგ შემთხვევაში ოჯახის წევრების დაკავებით იმუქრებიან. პარალელურად ცენტრი სავსეა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ძალოვანებით. მინდელის ქუჩაზე ისინი ლეიტენანტ დეკანოიძის მისვლისთანავე გამოჩდნენ. Პოლიციელების სახლში ბიშლა, გამოკითხვა, დაშინება, ტელეფონით დარეკვა ამგვარი ფორმით, რომ იცი რა, შენ ბიჭები ყავს და მიხედე მათ. Ახლა პირადი უსაფრთხოება განათლების სპეციალისტებისათვის მთავარი საზრუნავია, ამიტომაც არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებს არა ინდივიდუალურად, არამედ კოლექტიურად მიმართეს. პრობლემით უკვე დაინტერესდნენ ახალგაზრდა იურისტები. Შესაძლებელია შეიცავდეს სისხლის სამართლის კოდექსით
კათოლიციზმის დანაშაულის ნიშნებს, იმიტომ რომ ზეწოლა მუქარ ადამიანის ნების თავისუფალ გამოვლინებაზე დაუშვებელია. ეს არის ადამიანის გადაწყვეტილება, მას უნდა იმ სამსახურში მუშაობა თუ არ უნდა. Სატელეფონო მუქარის გამო ცენტრის რამდენიმე თანამშრომელმა სამსახურიდან წასვლის შესახებ დაწერილ განცხადებაზე უარი თქვა. ცაიას ინფორმაციით გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალმა დირექტორმა საკუთარი პოზიციები შენობაში სამართლა დამცველების მიყვანით გაამაგრა. Ქავეტინ მაიამი მინოშვილი გუშინ წინ საღამოს დაიბარა გამოცდების ეროვნული ცენტრის ახალმა ხელმძღვანელმა, რათა მას გადაეცა თვითონ მაიას გადაეცა მისთვის მის ხელთ არსებული ინფორმაცია. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობა სავსე იყო სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების, იყო კონსტიტუციური საფრთხეობა, იყო უშიშროება, თუ რომელი სამსახური, არ ვიცი. Დღევანდელ პრესკონფერენციაზე მაია მიმინოშვილსა და დიმიტრი შაშკინს შორის უთანხმოების კიდევ ერთი სავარაუდო მიზეზი გახმაურდა. Ცვლილებების პროექტი დებულებაში, რომელიც გულისხმობდა სააპელაციო კომისიის დასკვნის, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გადახედვას და ეს გადახედვა უნდა მომხდარიყო არა ანონიმურობის პრინციპის დაცვით, არა დაშიფრულად, ასე ვთქვათ, არა შტრიხკოდების სისტემით, არამედ სახელებითა და გვარებით. შინაგან საქმეთა სამინისტროში განათლების სპეციალისტების ბრალდებაზე კომენტარს არ აკეთებენ. Მუქარისა და დაშინების ფაქტებს გამოიძიებს უპირველეს შეკრებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და მათ გამოსაძიებლად საქართველოს მთავარ პროკურატურას გადაუგზავნის, რაც შეეხება გამოცდების ეროვნული ცენტრიდან წამოსულ თანამშრომლებს, შესაძლოა მათი და მაია მიმინოშვილის გზები კიდევ ერთხელ გადაიკვეთოს ამჯერად არასამთავრობო ორგანიზაციაში, რომელიც ძირითადად იმუშავებს საგანმანათლებლო კვლევებზე. მე შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ მაია მიმინოშვილმა განაცხადა, რომ მას სურვილი აქვს კარიერა გააგრძელოს სწორედ მესამე სექტორში. Გამოცდების ეროვნული ცენტრი, გარდა გამოცდებისა, თუმცა შეიძლება ფართო საზოგადოებამ ეს არ იცის, კვლევებით იყო დაკავებული, საერთაშორისო კვლევებით. საერთაშორისო კვლევა არის დიაგნოსტიკის კარგი საშუალება, რომელიც პრინციპში განათლების სამინისტრომ, ასე ვთქვათ, აღარ ისურვა, რომ ჩატარებულიყო. Ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ არც თუ ისე სახარბიელო შედეგები ქონდა. Ერთ-ერთ იმ კვლევათაგან, რომელზეც თამარ გაგუშიძე საუბრობდა, ეხება მოსწავლეთა საერთაშორისო შეფასებას. პიზას საქართველო 2010 წელს შეუერთა ეკონომიკური და კულტურული განვითარების რეორგანიზაცია. სწორედ ეს ორგანიზაცია ატარებს მსოფლიოს ათეულობით ქვეყანაში მოსწავლეთა ცოდნის კვლევას. 2011 წლის აპრილში საქართველოში ჩატარებული კვლევის შედეგად საერთაშორისო ექსპერტებმა მსოფლიოს 74 ქვეყანაში სწორედ ყველაზე დაბალი მაჩვენებელი საქართველოში მიიღეს. ამის შესახებ დიმიტრი შაშკინმა განაცხადა, რომ საქართველო აღარ მიიღებს მონაწილეობას მსგავს არც ერთ საერთაშორისო კვლევაში, იმდენად რამდენადაც მან საუცხოო ექსპერტებს კვლევის მეთოდოლოგია დაუწუნა. მაშინ, როდესაც მაია მიმინოშვილმა, მაშინ ჯერ კიდევ გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ საქართველოსთვის სასიცოცხლოდ აუცილებელი არის მსგავს საერთაშორისო კვლევებში მონაწილეობა. Მადლობა, ეს მალხაზ ჭკადუა იყო განათლების მინისტრის ინტერნეტ თაყვანისმცემლები და ასობით ქათინაური დიმიტრი შაშკინის მისამართით. Არის ეჭვი, რომ შაშკინის ინტერნეტ ფანები განათლების სამინისტროს დავალებით მოქმედებენ. მინისტრის ფეისბუქის გვერდზე გაკეთებული კომენტარის პათოსი, სტილი და ლექსიკა ერთი და იგივეა. Უფრო მეტიც, შაშკინის მხარდამჭერები ერთსა და იმავე დღეს არიან დარეგისტრირებულნი. ალბათ რამე სერიოზული დააშავა. Ალბათ რაღაც მიქარა, ისე არავის ხსნიან. Ალბათ დაიმსახურა და მოხსნეს. Ასე ეხმაურებიან განათლების მინისტრის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე დიმიტრი შაშკინის ვირტუალური თაყვანისმცემლები მაია მიმინოშვილის გათავისუფლებას. 233 კომენტარი, ამდენიმე სიტყვა ალბათ და არც ერთი განსხვავებული აზრი. ფეისბუქში ხუმრობენ კიდეც, რომ განათლების სამინისტროს სპეციალური პროგრამა აქვს, რომელიც შაშკინის შესახებ კომენტარებს ავტომატურად წერს. დარწმუნებული ვარ, ბატონ დიმიტრის საამისოდ ექნებოდა სერიოზული საბაბი. Დარწმუნებული ვარ, ბატონმა დიმამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო, რადგან განათლების სისტემის ასეთ დონეზე ამაღლება ბატონი დიმას დამსახურებაა. Დარწმუნებული ვარ, მისი მოხსნის მიზეზი საფუძვლიანი იყო. Მინისტრის ვირტუალური მომხრეების გააქტიურება სოციალური ქსელების აქტიურ მომხმარებლებს არ გამოხმარიათ. ილიას უნივერსიტეტის პროფესორი სიმონ ჯანაში ამბობს, რომ შაშკინის ინტერნეტ თაყვანისმცემლებს უამრავი კურიოზული შეცდომა მოსდით. Ერთად დიალოგი იყო ესეთი, რომ იმის მაგერად, რომ ვთქვათ, მოქალაქეს ეკითხა სამინისტროსთვის და სამინისტროს ეპასუხა, ეთქვა შეეშალათ და სამინისტრო ეკითხებოდა მოქალაქეს და მოქალაქე პასუხობდა სამინისტროს სახელით. Მინისტრის ინტერნეტ მხარდამჭერები მხოლოდ დიმიტრი შაშკინის ქებას არ შეერდებიან და ხშირად მინისტრის ოპონენტებსაც ესხმიან თავს. ჟურნალისტი იანთაძე დარწმუნებულია, რომ კომენტარები ერთსა და იმავე ადამიანებს ეკუთვნით. Კონტროლი ხდება ერთგვარად ტოტალური უკვე, იმიტომ რომ ის არის სკოლაში, ის არის სამინისტროში, ის არის ყველგან და ისეთი ტოტალური კონტროლი არის ფეისბუქში მის გვერდზეც. Პოლიტიკური ნარცისიზმი, ასე უწოდებს განათლების მინისტრის გვერდზე ინტერნეტ მხარდამჭერების მობილიზებას ვასილ მაღლაფერიძე.
sarese uke psihologiis da samedicino sfero, desats ministri tviton iknis, vtkvat ragats iluziur garemos da ameti tkveba. Განათლების ministrii აქტიური ინტერნეტ მხარდამჭერების უმრავლესობა ერთსა და იმავე დღეს არის დარეგისტრირებული. Მათ საკუთარ გვერდზე არ აქვთ არც ერთი პირადი ფოტო. ყველა მათგანი სოციალურ ქსელებში მხოლოდ სახელმწიფო უწყებების განცხადების გავრცელებით არის დაკავებული. განათლების სამინისტროში სოციალურ ქსელში საკუთარი მხარდამჭერების შესახებ შეკითხვებს არ პასუხობენ. Ახალი მოთამაშე ქართული თანამგზავრული მაუწყებლობის ბაზარზე. ბლექსისატის შეთავაზება მეცხრე არხისთვის, რომლის მთავარი დაბრკოლება გავრცელების პრობლემაა, მიმზიდველია, თუმცა ის ფარულ რისკებსაც შეიცავს. სრულყოფილი პაკეტით ბლექსისატ საშუალება ეძლევა თამაშგარე დატოვოს მთავარი კონკურენტი Global TV, რომელიც თავისხრივ მეცხრე არხის სიგნალის ერთადერთი სატელიტური ტრანზიტორია. მონოპოლიურ მდგომარეობაში დარჩენის შემთხვევაში კი არ არის გამორიცხული, რომ ბლექსისატმა მეცხრე არხი გათიშოს. Ახალი სატელიტური ოპერატორის სასტარტო მდგომარეობა იდეალურთან ახლოა. კომპანიებისთვის, რომელთა ნებასურვილით Global TV-მ რუსთავი 2-სა და იმედის მაუწყებლობა შეწყვიტა, ბლექსისატი პარტნიორია. ამ პაკეტით კი ახალი კომპანია ბაზრის ათვისებას სატელიტური ანტენების არსებული ქსელით აპირებს. ჩვენი ბაზა ეს, ჩვენი ბაზა პირადად, ჩვენთვის არის განსაკუთრებით კარგი. Იმიტომ რომ ჩვენ აღარ დაგვჭირდება თეფშების დაყენება, მარტო რესივერებს დავარიგე. ხელისუფლებისთვის მიზანი მიღწეულია. Ერთი სატელიტური ოპერატორი ტელემაყურებელს ყველა ქართული ტელეარხის მიღების საშუალება ეძლევა. უკვე ცნობილია, რომ ბლექსისატის ქსელში იქნება მაესტროც. გათვალისწინებულია საერთაშორისო და არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაცია ტელემაუწყებელთა სავალდებულო ტრანზიტის შესახებ. Თუმცა ბლექსისატის პრეზენტაციაზე ვიცე-პრემიერმა გიორგი ბარამიძემ არ შეიმჩნია, რომ რჩევა მხოლოდ პოტენციურ მონოპოლისტზე გავრცელდა. ეს არის დასტური იმ პოლიტიკისა, რომელიც აქვს საქართველოს ხელისუფლებას, რომ ყველასადმი ჰქონდეს თანაბარი მიდგომა და მოქალაქეებს ჰქონდეს საშუალება მიიღონ 28 ქართული არხი, მათ შორის თქვენი არხიც. მეცხრე არხი ბლექსისატის პაკეტში ჯერ არ ჩართულა. არხის ხელმძღვანელებს ოფიციალური შეთავაზება არ მიუღიათ. Ეს არის ფაქტობრივად ხაფანგი, დღეს ყველა ქართულ არხს ეპატიჟებიან ბლექსისატში, რომ შემდგომ უკვე როდესაც მონოპოლიურ მდგომარეობაში ჩადგება ბლექსისატი, ანუ მის გარდა სატელიტურ მაუწყებლობას ვერცერთი ქართული არხი სხვა არხებით ვეღარ განახორციელებს, მათ ძალიან მარტივად შეეძლებათ, ანუ ხელისუფლებას უკვე ამ შემთხვევაში მათთვის სასურველი არხები ამოაგდონ ბლექსისატის პაკეტიდან. კომპანიაში, რომლითაც მეცხრე არხი ტრანსლირებს, დარწმუნებულები არიან, რომ ბლექსისატის კონკრეტული სამიზნე Global TV-ს მიერ დამონტაჟებული 10,000-ობით სატელიტური თეფში და საზოგადოების ის სეგმენტია, რომელთა ინტერესი მეცხრე არხის მიმართ დიდია. თავისთავად მათი ინტერესი ეს არის, რომ ქართული არხები გახდეს ფასიანი, ქართული არხი რთულად ხელმისაწვდომი იყოს საგაბელო ტელევიზიებისათვის და ვისაც ქართული არხების ყურება უნდა ჩაერთოს ამ ქსელში და მიიღოს ქონდეს მისაშველება გადაიხადოს საბონდო გადასახადი. უახლესი ტექნოლოგიით სერვის შეთავაზებებს ბლექსისატი ხვალიდან იწყებს. გეგმა ასეთია: საკომუნიკაციო ბაზარზე ლიდერობა მალევე ამოსაპოვებელი. Სამოქალაქო საზოგადოება ჰილარი კლინტონს მათ მიერ მომზადებული საკანონმდებლო წინადადების მხარდაჭერას თხოვს. საუბარია საკანონმდებლო პაკეტზე, რომელიც ეგრეთ წოდებულ მასტ-კერის და მასტ-ოფერის დანერგვას ეხება. განვითარებულ ქვეყნებში სამაუწყებლო საკაბელო კომპანიებს ქსელში ყველა ტელევიზიის ჩასმის ვალდებულება კანონით აკისრია. ვიდრე ქართველი არასამთავრობოების მიმართვას ჰილარი კლინტონი გაეცნობა, ეს შენგეხება წევრებმა უკვე იციან ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის პოზიცია. ჯონ ბასმა მასტ-კერის აუცილებლობაზე რეზონანსთან ინტერვიუში ისაუბრა. მასტ-კერის პრინციპების დანერგვა საქართველოს მოქალაქეებს და საქართველოს ამორჩეველს მისცევს შესაძლებლობას, რომ მოისმინოს განსხვავებული აზრები, მოისმინოს განსხვავებული შეფასებები და ამ ორივეს მოსმენის შემდეგ საკუთარი გადაწყვეტილება მიიღოს. დღევანდელ ვითარებაში ამ პოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მასტ-კერის პრინციპის მიღება, იმიტომ რომ დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ სპეკულაციები იმაზე, რომ აი ეს არის ორ პირს შორის მოლაპარაკების საგანი და ასე შემდეგ. საკაბელო კომპანიებში განმარტავენ, რომ ინიციატივის დამტკიცების შემთხვევაში კანონის შესაბამისად იმოქმედებენ. ძალიან მოხარულები ვართ, რომ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით დაიწყო მსჯელობა, კამათი, მუშაობა და იმედია, რომ აღნიშნული საკითხი უახლოეს ხანებში განხილული იქნება და მიღებული იქნება. ეხლა ამ ეტაპზე ვიცით, რომ ამას ინიციატივის რეკომენდაციის სახე აქვს, როგორც კი იქნება კანონი ძალაში მიღებული, რა თქმა უნდა, ჩვენი კომპანია იმოქმედებს კანონის შესაბამისად. ეგრეთ წოდებული მასტ-კერის მოთხოვნა უმრავლესობასა და არასამთავრობოებს შორის უთანხმოების მიზეზი თავიდანვე გახდა. მართველმა გუნდმა განაცხადა, რომ ახალ ინიციატივას მხარს არ დაუჭერს. ეს უკვე ტელევიზიის კომერციული საკითხებია, მოდით თქვენმა ხელმძღვანელობამ იმუშაოს ამ თემებზე, მე ნუ ვაფიქრებ ამ საკითხებზე. მთავარია, რომ საქართველოში დღეს ინფორმაციის ხელმისაწვდომობა არ არსებობს პრობლემა.
შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი თბილის 5 ივნისს ეწვევა ჯერჯერობით არ არის დაზუსტებული შეხვდება თუ არა ის არასამთავრობო ორგანიზაციებს. Kutaishi ქართული ოცნების ხარდამჭერთა აქცია 7 ივნისის ნაცვლად 9 ან 10 ივნისს ჩატარდება, თუმცა ფესტივალი არტ ივნისი, რომლის გამოც ოცნებას Kutaisis მერიამ უარი უთხრა 1 ივლისამდეა გაწერილი. Კოალიცია ხელისუფლებას ღონისძიების ადგილის გაცვლას თავაზობს. Საუბარია Kutaisis ცენტრალურ მოედანზე, სადაც ხელისუფლებამ ერთი თვის მანძილზე საბავშვო ბაღების კონცერტები დაგეგმა. Adgili s-a dat 7 iunie, cartul este nebis morigi, partul maștabiani, acția unda gamartuligo, Kutaisis meria mugă da irava. 7 iunie, coaliții, harde sa ceri acții, nasulat, central urmoi dan zegoni zibeb, scalatis, paga bage bigamartave. Adgili obri maheli suplevan programa și ertic erzo scolada, tvili sidan moțu eulici cu pim zaure bicharto. Ati umravle sobi sa dizgoni zibeb și monazile obișe zaheb, trem de araperii, hoțnobili. Concretul, am gândit să vizitez, ce ne arvem za debutit, ce ne arvem să debutit, nu lic ne băgam, nu sunt ca poți Kutaisis ადგილობრივი ხელისუფლების მტკიცებით ფესტივალი არტ ივნისი დიდი ხნით ადრე დაიგეგმა და 1 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით ჩატარდება, რაც ქართული ოცნებისათვის უარის თქმის მიზეზი გახდა. Kutaisis მერიაში დღეს სწორედ ეს მიზეზები ახსნეს და განმარტეს, რომ ქართული ოცნების მიერ არჩეული Kutaisis ცენტრალური მოედანი უკვე დაკავებულია. ბერის წარმომადგენლების პასუხები მეცხრე არხის შეკითხვებზე ურთიერთ გამომრიცხავი იყო. 1 ივნისიდან 1 ივლისამდე Kutaisში დაგეგმილია ღონისძიებები, კონცერტები, რომელსაც საფუძველი რამდენიმე თვის წინ ჩაეყარა. დაახლოებით მაისის დასაწყისში უკვე არსებობდა ამის დაახლოებითი მონახაზი პროგრამის. Არშულ ღონისძიებებში მონაწილეობენ თეატრალური დასები, შემოქმედებითი კოლექტივები, საესტრადო შემსრულებლები, მომღერლები, სკოლებისა და ბაღების აღსაზრდელები. დამუშავებადია ეს საკითხი, მიმდინარეობს მოლაპარაკებები რამდენიმე მომღერალთან და პირველი განაცხადი ქართულმა ოცნებამ 28 მაისს შეიტანა. ორგვიანებით კი Kutaisis მერიამ განაცხადა, რომ ივნისის თვე მთლიანად დაკავებულია. ქართულ ოცნებას კი არციისათვის ალტერნატიული ადგილი ცენტრალური მოედნიდან მოშორებით დავით აღმაშენებლის ძეგლთან შესთავაზეს. Ჩვენ უარი გვითხრეს 7-ში აქციის გამართვაზე Kutaisში, იმ მოტივით, რომ 1 ივნისიდან 1 ივლისამდე დაგეგმილია ერთვიანი ფესტივალი Kutaisში. Ამის გამო ჩვენ შევთავაზეთ მათ, რომ 9-ში ან 10-ში მოგვცენ იგივე მოედანი, რომელსაც იყო ლაპარაკი ჩვენს პირველ განცხადებაში. Ეს არის Kutaisის ცენტრალური მოედანი თეატრის წინ და შევთავაზეთ მათ, რომ გაგვიცვალონ, მათ ხო შემოგვთავაზეს სხვა ადგილი. Გაგვიცვალონ ადგილი, ჩვენ მოგვცენ აქციის იქ ჩატარების საშუალება. Ხოლო ის თეატრალური კოლექტივები თუ სკოლის მოსწავლეების გუნდები და ფოლკლორული ანსამბლები გადაიყვანონ იმ ადგილას, სადაც ჩვენ გვთავაზობენ აქციის ჩატარებას. Ქართული ოცნების წარმომადგენლები ხელისუფლების გადაწყვეტილების პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. დღეს Kutaisis მერიაში მათ კიდევ ერთი განცხადება შეიტანეს. Controlul spălatam companiei biserica Burgisa da Burgisa Kmianovis monitoring idei. Comogelazi sutreba companiei biserica Aromat Glebs, politicul subiecte bi sasar geblot gazeului sa transportom om sahura bi zgamo i barebs. Aralis gamorli sulrom palatam finansuri sa gerimo sancție bi gamo i renos. ŠPS Elita Burgisa da Burgis director bi controlul spălata și dresda i bares. Controlul spălătașii misulma elita Burgisa da Burgis წარმომადგენლებმა ისიც კი არიცოდნენ, რომ Bejashvili-ს უწყება მისინი დასაკითხად ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ფაქტთან დაკავშირებით დაიბარა. Controlul spălătას მათთვის საქმის დეტალები არ განმარტავს. Ჩვენ ვეჭვობთ, რადგან ვართ დაბარებული ამ უწყებაში, აღნიშნული დამთავრდება ŠPS Burgis დაჯარიმებით, ვინაიდან არაერთი პრაქტიკა ყოფილა ჩვენ საქმიანობაში. ქალბატონმა მოგელაძემ ისიც თქვა, რომ ჩვენ არ ვიცითო, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ქონდა თუ არა ადგილი, პოტენციურად ქონდა თუ არა და ალბათ ქონდა და ამის გამორკვევა გვინდა ახლა. Controlul spălatis pretenziebi amor companie stan coaliția cartul oțnebași șemavali politicuri partiebis autotransportit momsahure pasecheba. Elita Burgisa da Burgis sakmianobis monitoring tanda gavșebit controlul spălatam ganțhadeba gușin gamuakornam. Sakme eheba ŠPS Burgis da ŠPS Elita Burgis mier jamshi 214 ertheuli daakhlobit 4 milioni laris odenobis satransporto sashvalebis sheskhidvas da kartuli otsnebis sasargeblot momsakhurebis gatsevas. Dacă ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი ლელა ტალიური წესრებოდა. Მისი თქმით, დაკითხვაზე ელიტა ბურჯის დირექტორის მისამართით ბევრი შეუსაბამო შეკითხვა დაისვა. Კითხვებთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ საკმაოდ ბევრი კითხვები დაესვა მას, რომელიც უშუალოდ არ უკავშირდებოდა მხოლოდ თქვათ მის მიერ პარტიებისათვის გადაცემულ და გაწეულ მომსახურების თაობაზე, ან თქვათ ქონების წარმომავლობის შესახებ. Იყო ძალიან ბევრი კითხვა დასმული, რომელიც მის ბიზნეს საქმიანობას, ელიტა ბურჯის ბიზნეს საქმიანობას უკავშირდება.
Controlis palata aghnișnuli companie bit pirvela dar interesteva. Ramdenime tvistin structuram elita budje milion nahevari dolarit, holo șepeste budjis generaluri directori Nukzer Khuzishvili 200.000 larit da ajarima. Când urmăriți metrii artizanale, ce anume se menține, vă schițează radio utnobze FM 88.3. Magazinul este scutnul companiei. Acasă directorul David Mkalaurishvili s-a semnătos gădatătorile bise apuzolze tâmde obidan gătăuii suples. S-a semnătos mam gădatătorile bise companiei scopili motilis David Zotzenzi sarceli dag magopila. Asațiene bise ojachis advocat Dimitri Gabunia s-a semnătos gădatătorile bise politizere busut adepte acasă circulul schițnul vitare bise magazinul este mirtele companie maestroși năritil sucăvșireb stresue. Moscovidan gândește bise Ketebs Makasatianis deda da companiis tsilebze pretenziis mkone David Zotzenzis da Boris Kalandias misi meoglis Kakhi Asatianis kvelobashi ejmitaltan kavshirshi adanashaulobs. Mecxri arxma Zotzenzis advokatan dakavshirebas sada, magram an satelefono zarebs ar upasukha. Arenairi, art sabanku, art schvati, pismom sahureba, hvalida nagaši, bergan horcil, deba, imitoru directori, arim hodotu plebom, silic armodgino, sazuga doiba, mesame pireptan, sari calcul politicului revanși, da, vidzocenizis helit, čueneazrit, rom, da, isađus maga satiani, hodotam hodotim ispisov, isapina se vstelu compania maestro, da, masa capsulatura, da, cardinal, canskoibul politicului șehetul, pa vidrete, onda helis cu masa. Kalandias, mulțumesc, har, da, sahelebuli. Gahis, culelo bași, ești uitanul, ești are demurlele, copilii, aici venit partniori. Amazonii. Pirvali iunisi bavșta dacuis dreia, șezguduli șezazdrelobebis mkone bavșebis mșoblebs imedi akt rom mat uradrebas bavșta dacuis dres mainc miakceven. Sakartveloshi 2000-ze meti aseti bavșia mati mșoblebis umetesoba ki sigharebis zvars migma imqopeba. Upaso tsamlebis migebisa da shemtsirebuli pensiis gazris motkhonit unar șezguduli bavșebis mșoblema dres gzar ustavelis zeglidan parlamentamde pekhshishvelebma gaiares. Am băușe măgerarițian, rasnișnos băușta dațuiz convenția. Tumța ițian rom pirueli imnisi, matidria, da am trăs mșoble maze imze unda zaivană. Băușe băgodian, hataven, da imdena didi trăsați au lichnebez, matisom felic horeba, da am așoltele. Trăsați au lat, vera rucă și lebis, teatrici, ahvada, și ați rudul și ați zile vorba bis, cone băușe bis, mșoble ma. Latka, uțhogare, mu mati și lebis, tu zădmeti stresi, ahmoșta, tam șoble bis, nacil ma băușe dar bazi, dan gaivana. Marta și mkopi și ați rudul și ați zile vorba bis, cone băușe bis, catrebs, ce șegne bulat argi, ce nept. Samagirot, ce nept, mșoble bis, romle ma stres, heli suple bis, gal urat rebis, mothonit, rustaulis, zegli, dan parlament amde, pehși și ele ma iares. Dreptreobit, am băușeb, sutir de bat, psihotropolit am lebit, sutir de bat, pampersi, mudmiu, aravinari, repsamaze, pasuhis gebloba. Soplius, jandacuis, organizație, bipir, da, piraval de buleber, am zime categorii, băușebze, psihotropolit, medicamente, supasot gacema. Am băușebis, șoblebi, pensis, ozdat la ritmul matebaselodebia. Am băușebis, dedas, șulis, curnalobis, puli, araks. Am ojahis, ecusim țireț lovaniki. Upaso sasadiloshi iqvebeba. 10 წლის წინ ბავშვი უფრო ცუდ მდგომარეობაში იყო, 10 წლის წინ დაბადებული ბავშვი, ვიდრე დღეს არის. დღეს მდგომარეობა გაცილებით გაუმჯობესებულია, 10 წელს წინანდელთან შედარებით შემცირებულია ბავშვთა სიკვდილიანობა. Სტატისტიკური მონაცემებით საქართველოს ბავშვების 25% სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს. Zimes neulebebi daudebul bavshebs, romlebit socialurad daucholo ojakhebshi tskhoroben sakhamtsiposagan satanado uradreba arekceva. Es im dros, rotsa sakartvelos prezidentis iniciativit titoul kartul ojakhs mesame an meotkhe shuli shezenis shemtkhovashi erjeradat 1000 da 2000 lari gadaetsema. Jamteli bavshebis zrunvastan ertad sakhamtsipo valdebuli unda iqos zimes neulis mkone bavshebsats gauzio sistematiuri dakhmareba. Shorena Tsiklauri otkhishvilis deda, ojakhis socialurad daucholta riks ganekutneba. 11 წლის თამთას და თეონას ცერებრალური დამბლა აქვთ. ბავშვების დედა ამბობს, რომ მეტშვილს ვერ იყოლიებს, რადგან რჩენას ვეღარ შეძლებს. Imiș magiat, ragat, am băușit, schoreba, gaunjo, besos, baton, mamișam, țarmoid, ghetui, sam, otchmocilari, kuna, pensia, muakli, da, isep, samozdatilari, gauhtat. Romel băușat, sunat, unism, koe bavi, atasica, malimas, et băuș, o samozdatilari, hoare, copara. Roca este ojax, este tișuili haus, iman kide ipikros, mesamia, meotriatul, mehuteze, amas, toși atasilarze meti unda. Parlamentul Cicliuri angarișit gamosulisa, sakartvelos prezident Maganats Hadarom Gaisat, mesameșulis gacheni șemtchovașe titeuli ojaxi atasilars, holo meotredamom devnoșulis șemtchovașe ori atasilars mihibs.
პირველი არვიდან მომოწვის თითოეული ოჯახი ყოველ მესამე ახალშობილ ბავშვზე ერთჯერადი დახმარების სახით მიიღებს 1000 ლარს, ხოლო ყოველ მეოთხეზე და შემდეგი ბავშვის დაბადებაზე 2000 ლარს მიიღებს. Economist Nodar Khadurs მიაჩნია, რომ პრეზიდენტის განცხადება წინასაარჩევნო ტრიუკია, რადგან ანალოგიური განცხადება მიხეილ სააკაშვილს სხვა დროსაც გაუკეთებია. Იმისი რესურსი ნამდვილად არსებობს, რომ ქვეყანამ ასეთი ტიპის დახმარების გაცემა შეძლოს დღესაც ამ წუთშიც. Ამიტომ როცა საუბარი იმაზე, რომ ეს დაპირება ამოქმედდება რაღაცა პერიოდის შემდეგ, და უშუალოდ 2013 წლის 1 იანვარს, კიდევ უფრო ამძაფრებს მოსაზრებას, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ წინასაარჩევნო მესიჯია. Arasamtaurobo organizația საზოგადოებრივი დამცველის თავმჯდომარის Irina Putkaradzis განცხადებით უმჯობესი იქნებოდა ერთჯერადი დახმარების ნაცვლად მეტი ყურადღება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა რეაბილიტაციას დათმობოდა. Სასურველია, რომ სახელმწიფოს ინიციატივა 1000 ლარიანი და მეტი თანხით ერთჯერადი დახმარებები მიმართული იყოს იმ კონტინგენტზე, რასაც ქვია ამ ბავშვთა სამედიცინო პროგრამებისკენ. Მე ვთვლი და ეს არაერთხელ გაუკეთებია სამსახურო ხელისუფლებას, ისინი მხოლოდ პიარზე თვლიან და ზუსტად ერთჯერადი პიარ აქციები ბევრად მათთვის პრიორიტეტული არის. ოფიციალური მონაცემებით მხოლოდ თბილისში ძიმეს ნეულებების მქონე 18 წლამდე ასაკის წევრით 1805 სოციალურად დაუცველი ოჯახია აღრიცხული. Fizicuri, psihologiuri, economicuri, zaladoba, ignorireba, mukharazetsola, isi metodebis arasruli chamunatvali, arasat specialist ebi zaladobas uzodeben. Zaladobis ukiduresad magali machunebeli sakartveloshi garos bavshta fondis mkhardacherit chatarebul maklevam gamoavlina. Psikhologebi ambobe, rom bavshebze zaladoba, kalebze zaladobis pirdapir proportsiuli ara da sakartveloshi qoveli mesame kali zaladobis sxverblia. Საქართველოში 11 წლამდე ასაკის ბავშვების დაახლოებით 80% ფიზიკური, ხოლო 82% ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლია. Გამოკითხული მშობლების დაახლოებით 21% აცხადებს, რომ შვილს სისტემატურად სცემს. ბავშვებზე ძალადობის ასეთი მაღალი მაჩვენებელი გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ჩატარებულ მაკვლევამ გამოავლინა. Ორი ბიჭი მყავს და ზოგჯერ როვერ ვაგებინებ, ესეთი ხერხი მაქვს, ცოტა მოვარტყამ ხოლმე რაღაცა და დაშე ხა ესეთ კატეგორიულად, რომ ბავშვს ზიანი მივაყენო და სხვანაირად არა ვიცი, არ წარმომიდგენიათ. Გაუბრაზდე და რაღაცად რაგზე დამოარტყაბოდი შეიძლება, მაგრამ ხა ყურები დააგლიჯო, ისე რომ პრობლემები შეექმნას და შიშზე ბავშვი რაღაცა გაუშტეს, ესე იგი ფსიქოლოგია მშობელთან ჩასარავი. ხო, 80% კვლევის მიხედვით ფიზიკური დასჯის ყველაზე გავრცელებული მეთოდი საქართველოში საჯდომზე ხელის წამორთმა, შენჭრევა, თმის მოკაჩვა და ყურის აწევა. ფსიქოლოგიური დასჯის ყველაზე პოპულარულ ხერხად კი ყვირილი წყევლა და მიტოვების მუქარა ითვლება. Ფსიქოლოგ ნატო ზაზაშვილის თქმით, ადრეული ასაკიდან ძალადობა შეჩეული ბავშვისთვის ურთიერთობის ეს ფორმა ყოველდღიური ცხოვრების წესი ხდება. Შეიძლება ფიზიკური ტრავმა არ მივაყენოთ ისეთი მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან დარტყმას ვაყენებთ ბავშვის ფსიქოემოციურ განვითარებას. თუ კი მე მცემს დედა, ყველაზე ახლობელი, ყველაზე ძვირფასი ადამიანი, რატომ არ შეიძლება მე ქუჩაში ვიღაცას დავარტყა, რომ ვინც ხო რაღაცას გამომიყვანს წყობიდან. Მშობლებს უნდა მოუწოდოთ, რომ მაქსიმალურად გამოიყენონ პოზიტიური მეთოდები აღზრდისას. Როგორც გაეროს ბავშვთა ფონდში გვითხრეს, ბავშვებზე ძალადობის მაღალი დონე ბავშვებთან, მშობლებსა და პედაგოგებთან ინტერვიუების შედეგად გამოვლინდა. მაია ქურციკიძე ამბობს, რომ ძალადობის ფაქტის გამოვლენა ყველა ჩვენგანის სამოქალაქო ვალია. Მოქალაქეები ახდენენ იგნორირებას მის გვერდით არსებული ძალადობის ფაქტებისა და ჩვენ გვაქვს მაგალითი იმისა, რომ სწორედ ერთ-ერთ სოფელში, როდესაც დედა ძალადობდა ბავშვზე, სანამ ბავშვი არ გარდაიცვალა, იგივე მეზობლებმა და სოფელმა თქვა, ხმა არ მოიღო. გაეროს ბავშვთა ფონდი ძალადობის საკითხზე კიდევ ერთ კვლევას ამზადებს, რომელმაც უნდა გამოავლინოს, თუ რას მიიჩნევს საქართველოს მოსახლეობა ძალადობად. კვლევა სავარაუდოდ შემოდგომისთვის დასრულდება. Elite Electronics-ის ყოფილ მფლობელ სანზორ ქოქოლაძეს უკანო ჩამორთმეული ქონების დაბრუნების იმედი აქვს. ბიზნესმენი 2010 წელს ფულის გათეთრებისა და ქონების მითვისების ბრალდებით დააკავეს. Რამდენიმე დღის წინ TBC ბანკმა გაავრცელა განცხადება, რომელიც ქოქოლაძისა და ბანკის თანამშრომლობას ეხება და რომლის მიხედვითაც Elite Electronics-მა თანამშრომლობის პირობები დაარღვია. ბიზნესმენი ბანკს ფაქტების დამახინჯებაში ადანაშაულებს. საპატიმროდან გათავისუფლებული ანზორ ქოქოლაძე ელიტი ელექტრონიკსის დასაბრუნებლად ბრძოლას აგრძელებს. ბიზნესმენი სამართლიანობის აღდგენას ევროპულ სასამართლოში აპირებს. 2011 წელს სტრასბურგის სასამართლოში იქნა შეტანილი სექტემბრის თვეში და ბოლო თვეებში სტრასბურგის სასამართლო მიიღო წარმოებაში და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სამართლიანობას აღვადგენ. ანზორ ქოქოლაძე 2010 წლის 3 აგვისტოს სხვისი ქონების მითვისებისა და ფულის გათეთრების ბრალდებით დააკავეს და 7 წლით და 6 თვით პატიმრობა შეუფარდეს. Elite Electronics-ი 2009 წელს TBC-ს ვალდებულებების დარღვევაში დაადანაშაულა.
2009 წლის პირველ ნახევარში Elite Electronics-მა რამდენჯერმე დაარღვია TBC ბანკის სესხის გადახდის გრაფიკი, თუმცა ბანკის მხრიდან ამას არ მოყოლია სესხის სრულად დაფარვის მოთხოვნა. TBC-ის განცხადებას არ ეთანხმება ანზორ ქოქოლაძე, როგორც ბიზნესმენი ამბობს, კრედიტის გადახდის გრაფიკი არც ერთხელ არ დაურღვევია. Არავითარი კრედიტის გრაფიკი ის გადახდა ჩვენ არასდროს არ გვირღვევია, არც TBC ბანკში და არც არც ერთ ბანკში. Და მხოლოდ ერთადერთხელ მოხდა კრედიტის გრაფიკის გადახდის დარღვევა, ისიც როც მაშინ როცა ჩვენ უკვე წამოსულები ვიყავით Elite Electronics-დან და ფარულად 116000 დოლარად გადაიფორმეს Elite Electronics-ის 95% აქციების წილი. Компания, რომლის დაბრუნებასაც პატიმრობიდან გათავისუფლებული ბიზნესმენი ცდილობს, მან თავად 1996 წელს დააფუძნა. Ექსპერტები და იურისტები Elite Electronics-ის საქმეს ბიზნესის წარმოების კლასიკურ მაგალითს უწოდებენ. Sugdici garevaჭრობის აგრძელვას 2-3-მდე მოვაჭრის ხმაურიანი პროტესტი მოყვა. Ისინი garevaჭრობის შემოდგომამდე დაშვებას და გამგებელთან შეხვედრას მოითხოვენ. Წინამდებ შემთხვევაში აქციების გამართვას გამგეობისა და გუბერნიის შენობასთან აპირებენ. Ადგილობრივმა მთავრობამ გარემოვაჭრებს ბაზრის ტერიტორიაზე შესვლა შესთავაზა, თუმცა მოვაჭრები ამ შეთავაზებას არ თანხმდებიან. Paratina Kagaldi Moitanes, დაწერილი თითქოს და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მოითხოვს, რომ gare მოვაჭრები არ უნდა იმუშაონ, მათ თუ არადა წინააღმდეგ შემთხვევაში 500 ლარიანი ჯარიმით გვემუქრება. Რაზე უნდა მოგვეწერა ხელი შიმშილით რო კლავს იმაზე? Ara batonu amaze khals shven ar movatsex. Qola gaqirebuli vzivat da ik rom puris puli vishovet imis tashvalobasats ar gvadzleben. Direktsiidan bazridan shignita movaqirebi chiuloben da ik ar gvadzleban imis uflebas ro vivaqrot. Momarta kartuli otsnebis ofis me sakmis koshi chavaqene sakrebulos tavjdomaris moadgile sakrebulos tavjdomari fizikurat ar epopeba sakartveloshi mkonda mastan saubari am titon mobzanebuli iqo ak da gasaubreboda khals khalki chvengan itkhos rom titko ჩვენ რაღაცნაირი ზემოქმედება მოვახდინოთ ალექსანდრე ქობალიაზე. Ერთლარად გასხუსებულ პეტრას ციხეს მუზეუმ ნაკრძალის სტატუსი აღარ აქვს. საერთაშორისო საინვესტიციო კომპანია, რომელსაც საქართველოს მთავრობამ ისტორიული ნაგებობა ფაქტობრივად აჩუქა, აღარ ჩანს. Არადა 21 დეკემბერს საქართველოს მთავრობის განკარგულების საფუძველზე კომპანიამ პეტრას ციხე 59 წლით მიიღო. ვის ხელშია დღეს კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი რეპორტაჟი აჭარიდან. Თავრობამ პეტრას ციხე საქართველოს საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიას გადასცა. Სიმბოლურ ფასად გადაცემულ საჩუქარს განკარგულებაც მოჰყვა, რომლის მიხედვითაც ინვესტორი ვალდებულია. 2012 წლის 15 ივლისამდე აღადგინოს ციხის აღმოსავლეთ კედელი, დაიწყოს ისტორიულ ობიექტებთან მისასვლელი ბილიკის მშენებლობა. Ვალდებულების შესრულების მიზნით მოიჯარემ არანაკლებ 500,000 ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. Istoriuli წყაროების ცნობით აქ მე-6 საუკუნეში ეკლესია იყო. Ეს კი მე-16 საუკუნის ტაძრის ნანგრევებია. Ტერიტორია საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ერთლარად გაასხვისა. Ირაკლი ჩავლეიშვილი პეტრას ციხეს 22 წლის განმავლობაში მართავდა. Პროფესიით არქეოლოგი ამბობს, რომ სახელმწიფომ ისტორიული ძეგლი გაასხვისა ინვესტორზე, რომელიც მუზეუმ ნაკრძალის ადგილას ბიზნესის წამოწყებას გეგმავდა. Მიასხვისეს ისეთ კომპანიას, რომელიც სასწრაფოდ გაიხსნა და თითქოს ინვესტიციები უნდა ჩაედო, არავინ არ იცოდა იმის შესახებ, თუ რა პროექტი განხორციელდებოდა, რა ინვესტიციები, რა უნდა გაეკეთებინა. გასხვისებიდან 6 თვის შემდეგ პეტრას ციხეს არავინ დაპატრონებია. კულტურული მემკვიდრეობის მეთვალყურე ამბობს, რომ ინვესტორი არც კი გამოჩენილა. Მე რამდენადაც ვიცი, რაღაც ვერ მოხდა შეთანხმება, იმიტომ რომ ეკლესიის ნაშთებია და რაღაც საპატრიარქოს და ინვესტორ შორის იყო მედიოდა მოლაპარაკება. როდესაც პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა ეს დადგენილება გამოაცხო სასრაფოდ, არ გაითვალისინა ეკლესიას და სახელმწიფო შორის დადებული ხელშეკრულება, მას შემდეგ როდესაც გაიგო ახალ გამომცხვარმა, ასე ვთქვათ, ამ ინვესტორმა ეს გარემოება გაიქცა. ეკონომიკის სამინისტროს პრივატიზაციის სამსახურში მეცხრეს განუცხადეს, რომ პეტრას ციხის ტერიტორია ამ ეტაპზე საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაშია და გასხვისების შესახებ ხელშეკრულება არც არასდროს გაფორმებულა. Მსოფლიოს მნიშვნელოვანი ამბები ვლადიმერ პუტინი რუსეთის მიერ სირიის იარაღით მომარაგების შესახებ ბრალდებებს პასუხობს. სირიის საკითხი ბერლინში ანგელა მერკელთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო. Რუსეთის პრეზიდენტი გერმანიაში ბელორუსიდან ჩავიდა, სადაც პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური შეხვედრა ალექსანდრე ლუკაშენკოსთან გამართა. პუტინს ევროპაში საპროტესტო აქციებით ხვდებიან. Კანცლერის ოფისთან შეკრებილი დემონსტრანტები ვლადიმერ პუტინს ასადის რეჟიმის მხარდაჭერის შეწყვეტისკენ მოუწოდებდნენ. Რუსეთის პრეზიდენტი ბერლინში მხოლოდ 4 საათიანი სამუშაო ვიზიტით ჩავიდა. კრემლიდან სტუმარ საპატიო დახვედრა მოუწყეს.
Ამის შემდეგ ანგელა მერკელი და ვლადიმერ პუტინი დახურულ კარს მიღმა სასაუბროდ განმარტოვდნენ. რუსულ-გერმანული ურთიერთობების გარდა მერკელისა და პუტინის შეხვედრის მთავარი თემა სირიაში შექმნილი ვითარება იყო. ბოლოდროინდელ მასისხლიანმა მოვლენებმა ჰულაში კიდევ ერთხელ დაგვანახა ადამიანის უფლებების მხრივ საშინელი მდგომარეობა. ორივე პრობლემის პოლიტიკური გზით გადაჭრის მომხრენი ვართ. კოფიანანის სამშვიდობო გეგმა კი საწყისი წერტილია. ამ გეგმის განსახორციელებლად გაეროს უშიშროების საბჭოში მთელი ჩვენი ძალისხმევა უნდა გამოვიყენოთ. Კონფლიქტის მოსაგვარებლად ყველაფერს ვიღონებთ და ყველა პოლიტიკურ გზას გამოვიყენებთ. ჩვენი შეხვედრის არსი სწორედ პოლიტიკური გამოსავლის მოძებნა იყო. ჯერ რომ ეს შესაძლებელია. Რუსეთის პრეზიდენტს ასადის რეჟიმის იარაღით მომარაგებაზე ჰკითხეს. Რაც შეეხება იარაღით მომარაგებას, რუსეთი არ აწვდის ისეთ შეიარაღებას, რომელიც სამოქალაქო კონფლიქტებში შეიძლება გამოიყენონ. კანცლერთან შეხვედრის შემდეგ რუსეთის პირველი პირი გერმანელ კოლეგასთან შესახვედრად გაემგზავრა. შეხვედრა ფორმალური იყო. ვლადიმერ პუტინი დღესვე ბერლინიდან პარიზში ჩავა, სადაც საფრანგეთის ახალ პრეზიდენტს ფრანსუა ოლანდს შეხვდება. საფრანგეთის დედაქალაქში რუსეთის პრეზიდენტს რეპორტიორების საზღვრებს გარეშე აქტივისტები საპროტესტო აქციით ელოდებიან. Სირიის მოსახლეობას თავისუფლებისთვის ბრძოლა სისხლის ფასად უჯდება. რეპრესიების მსხვერპლი მედიის წარმომადგენლებიც არიან. გსურს ვისარგებლოთ პუტინის საფრანგეთში ვიზიტით და რუსეთი ვაიძულოთ ასადის სისხლიანი რეჟიმის მხარდაჭერა შეწყვიტოს. რუსეთისა და საფრანგეთის პრეზიდენტების პირველ ოფიციალურ შეხვედრაზე განხილვის მთავარი საკითხი კვლავ სირია იქნება. Moscova და Sankt-Peterburgში antisakhalisuplo aktsiebi traditsionalat masobrivi dapatimrebebi dasrulda aktsiis monatsileebi konstitutsiis 31-e mukhlis dasatsavad gamovidnen romelis chekrebis uplebis tavisuplebas ithvalisinebs tumtsa mati konstitutsiuri upleba kidev ertkhol dairgva samartaldamtsulebma orive khalakshi atobit demonstranti dapatimres organizatorebma aktsiis tarigat simbolurat 31 maisi shearchies. Კონსტიტუციის 31-ე მუხლი ირღვევა, ქუჩაში გამოსვლის უფლებას არ გვაძლევენ. რატომ არ შეიძლება რომ ხალხი ლოზუნგებისა და შეძახილების გარეშე ჩუმად შეიკრიბოს? მე მაგალითად თეთრი ლენტი მიკეთია, სხვებს კი არა, მაგრამ ქუჩაში არც მათ აჩერებენ. ჩვენ არ გვჭირდება ისინი, ვინც თავისუფლებას და სიმართლეს ახშობს. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი და თავისუფალი ქვეყანა. შეერთებული შტატები სირიაში სამხედრო ინტერვენციას მხარს არ უჭერს და აპირებს, რომ რუსეთს პოზიცია დიალოგის გზით შეაცვლევინოს. ამის შესახებ ჰილარი კლინტონმა განაცხადა სახელმწიფო მდივანმა კოპენჰაგენში სიტყვით გამოსვლისას სირიის თემაზე საუბარს დიდი დრო დაუთმო. ჰილარი კლინტონი სკანდინავიის ნახევარკუნძულზე ევროპული და კავკასიური ტურნეს ფარგლებში იმყოფება, 5 ივნის კი ის საქართველოს ეწვევა. ამჟამად ჩვენთვის მთავარია კოფიანანის სამშვიდობო გეგმის განხორციელება. ბოლო დღეების განმავლობაში ამ საკითხზე ბევრი საუბარი მქონდა. მომდევნო დღეებში განსაკუთრებულ ყურადღებას რუსეთის ფაქტორს დავუთმობ. რუსეთის ხელისუფლება გამუდმებით იძახის, რომ სამოქალაქო ომის თავიდან ასაცილებლად ყველაფერს გააკეთებს. ჩემთან საუბრებში შექმნილ ვითარებას ხშირად ადარებენ ლიბანის სამოქალაქო ომს. ჩემი აზრით ისინი რეჟიმს აქეზებენ მაშინ, როდესაც თითოეული ჩვენგანი კონფლიქტის პოლიტიკური გზით დარეგულირებით უნდა ვიყოთ დაინტერესებული. საქართველომ და აზერბაიჯანმა ევროპის 2020 წლის ჩემპიონატის მასპინძლობაზე ერთობლივი განაცხადი ოფიციალურად გააკეთეს. მხარეებმა საბოლოო პოზიცია ბათუმის რედისონში გამართულ შეხვედრაზე დააფიქსირეს. აზერბაიჯანმა კონტინენტის პირველობის თანამასპინძლობის სურვილი მას შემდეგ დაადასტურა და საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა ბაქოს 2020 წლის ზაფხულის ოლიმპიადის მასპინძლობაზე უარი განუცხადა. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის ზვიად სიჭინავას და მისი აზერბაიჯანელი კოლეგის როვგან აბდულაევის განცხადებით უახლოეს მომავალში სამუშაო ჯგუფი შეიქმნება, რომელიც ტურნირის ლოგოზე, ახალი მოედნების მშენებლობაზე, ინფრასტრუქტურის დახვეწასა და ტექნიკურ დეტალებზე იმუშავებს. ყველა პირობა საბოლოო დოკუმენტში აისახება, რომელიც 30 ივნისამდე უეფაში იქნება გაგზავნილი. ჩვენი მთელი ფედერაცია იყო გადართული იმ პრობლემებზე და იმ სიტუაციაში, რომელიც ვითარდებოდა საქართველოში. ამიტომ არ ქონდა და არ ქონდა ის დრო, რომ დაგველაგა ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ წერილი აზერბაიჯანს და საქართველოს ერთობრივი წერილი შეტანილი გვაქვს უეფაში. შეთანხმებული გვაქვს თავიდან ბოლომდე. 30 ივნისამდე ჩვენმა ორ მხრივმა კომისიამ უნდა შეიმუშაოს მოკლე პროგრამა, რომელიც უეფაში იქნება წარდგენილი. ჯერჯერობით არაა გარკვეული, თუ რომელი ქალაქები უმასპინძლებენ ევროპის ჩემპიონატს. ამაზე კომისია იფიქრებს. გავეცნობით ყველა მოსაზრებას და სათანადო სქემებით შედგება. შირატონ მეტეხი პალაში ამწუთებში დასრულდა ცნობილი რუსული ჯგუფის დედეტეს პრესკონფერენცია. იური შევჭუკის ჯგუფი თბილისში იმ პროგრამით წასდგა, რომელთაც ლონდონსა და კიევში დედეტე თბილისში განახლებული შემადგენლობით იმყოფება. კონცერტი სამივლის თბილისი ოპენ ეირის ფარგლებში გაიმართება.
Mi-a arătat pirueala, ca cartoloșii de obicei romzi alianțul martmo cu are halchihart. Ce învăț megobrebi, ce niculturit. Programa romosat, ca cartoloșii șeva strulep, i knebe ganshoave boli muzica, ganshoave boli album idan. Păi, nu bi smeat, nu bi smeat, ia sa kis, nu bi smeat, alvici, schesis, șehedule, bi smeat, nu bi smeat, a visuple. Siurși bavșta dați sus drăstând, dacă aș rebi ca bavșo festivali, ce am hedat mzez gai marta. Gonizie baze misul bavșo, zgaprisc mire ma umas pinzele special, rod drăvandel gonizie baze da se strebat, se staponis bavșta sahlidan, zrunel, ba moglebuli bavșo, bi ceamui guanis. Mumplimari sahebim ziurși gama penul jambazeps, peret buștept la satama șoieb satualiereben. Festivali ce am hedat mzez bavșta dați sus drăstând, dacă aș rebi ziurși ugo meșuide din marteva. Misi mizele, sunt unde trebuie de ritmaiți. Ziur, da, am scăpat, s-a tăiat bavșta calax, s-a văzut Festivali Neverlandis toți nebis psuelul obit da iți-o. Zhabrisc mirab ma muzică stă înhlebit, ce au ceva descucea ze gai se imnes, dar mziurși șekrabil bavșob se uertitnen. Mziurii sampi teatrși specialurat, ik șekrabili mozartabistuiz gai mertăț armătgăina Pipkias, Peter Penis, Konkias, da sva zhabrisc mirabis monacile obit. Cuen vulo ca, cuen sa cartolos patareb sa oarleb sro bavște dat suiz dres, nina obaz, da guin daru kuala bavș, et gresa sa ulei, vaciucot, da gai zeran, cuen tante zbedenieri țutăbi. Zalien, misa salmeul pactie, zalien momen. Mă gândeam că ar fi aset la Mazreb sau la Oenda, albat, progete se ignora tu, prokșira dignea, aset la Mazreb. Honistia baza misul stumreps mteli dris ganmavobashi festivalis simbolom, khiaruli tojina mzemas pinzlobda. Ukve meore tselia festivals kompania Geocell sheuertda, romelic traditsiulat Anago Guadzis proektebis tanaorganizatoria. Ყოველთვის ძალიან ერვილობთ ხოლმე, როდესაც ვაწყობთ ამას ანასთან ერთად, იმიტომ რომ აქ არის ჩადებული იმდენი შრომა და იმდენი ენერგია და იმდენი ჩვენი ემოცია, რომ ყოველთვის გვინდა ხოლმე, რომ იყოს მართლაც მნიშვნელოვანი და მართლაც განსაკუთრებული ყველა იმ ბავშვის, რომელიც აქ მოვა. Festivalul Parglepsi გაიმართა სხვადასხვა წარმოდგენა, iluzionistების show და ზალს ულაკაურის სამხატვრო სტუდიის გამოფენა. Ღონისძიება სტუდია ბომბორას ბავშვების კონცერტით დასრულდა. Da, bolos, Gogi, ahal, ca citau si matrici, ti stau adisau, rep, tu mrebi se da teme bi șeshab, Gogi, sahom și dobis. Sahom și dobis, anatia, dres, imedim, ako su zalija sa interesu teme bi gogs, matrici spiruan nacla si șeho tebi, dres, publik, uri partii is lider sa da kartuli ocini bis, caro madgenel s David Usupașu, sa sa ubro zalijan beuria da grovili, dres, piruelii imnisia, mogi se nebat, Androiju, ti sunda kopili, ko da sa helebuli, Cartul este un majoritar de deputat obisnuit candidat, a se vesa obariar simazorom Kutaishi, Shuidi, nu se spui dacă e milia acția și se zloa gada idos, dar riski de scoate me birom să zbatom da uitan etat ca ulit, ca se bismeu renacel și bauște dat suisa arta și o dresta dacă au și rebi, ce nici nu vrebi, ne bine sa cartul și gairos bauște fondi sa romandgen, da bauște psihologi, vi se obrebi, bauște dat sa zei, probleme ze romeli sa cartul și bauște sa aut, probor sa hemci plus hrida nu cura trebuie bistoa sa zi, se vei ogea hurizala do bistoa sa zi, da, bolos plau bauște ze ofruzu statki, am și și განათლება ze განათლები სისტემაში ბოლო დროს მომხდარმა მოვლენებმა გარკვეული პრობლემები წარმოაჩინა და იმაზე მეტად თუ რა პოლიტიკური ანგარიშ სწორებები მიმდინარეობს სამინისტროში შესაძლოა უფრო საინტერესო იყოს უშუალოდ განათლების სისტემაში მიმდინარე მოვლენები უკვე განათლების კუთხით რა სახის განათლებას იღებენ ბავშვები საქართველოში. Mădlobă, da, წარმატებები ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავაეთერში. Თქვენ უყურებდით 19:00 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. Მე ორ შაბათამდე გებშდობით ნახვამდის.